მოგესალმებით, მეგობრებო, დაგიბრუნდით. მოკლედ რაღაც ერთი დღის ინტერვალით, ხო და მოკლედ როგორც ხედავთ, ეხა ვიღებ ჯეტია 5-ის ზომბი აპოკალიფს და ვიმყოფები ეხა რაღაცის თავზე. რაღაცის ლოგოს თავზე ვარ, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, ხო და გამოვიდა რა ძლივს როგორც იქნა, მაგრამ სამწუხაროდ იარაღები დავკარგე სიკვდილის შედეგად, ხო და ну, გამომდინარე აქედან დღევანდელ ვიდეოში ალბათ მიხვდებით, რაც უნდა გავაკეთოთ. ანუ დღევანდელ ვიდეოში მოგვიწევს ახლა სრულიად ახალ-ახალი იარაღების პოვნა და ასევე მოგვიწევს გადარჩენა აი ამ ზომბებისგან, რომლებიც თითქმის კი არა ძალიან ბევრნი არიან უკვე და ეს ჩემი პერსონაჟი აგინებს ამათ. კარგი, ეს ხორები მოიცილოთ, რა მხელები არიან, ნახეთ. აჰა, ეს კაჩეჩილი ხალხიც და ხო, ნუ მოკლედ წავედით ახლა. წავედით აი იქით ახლა და დავათვალიეროთ სახლების სახურავები, რადგან შესაძლებელია რომ იქაც აღმოვაჩინოთ რაიმე იარაღი ან რამე მაჩეტი ან დანა ან რაიმე მსგავსი საერთოდ, მოკლედ. და არა, ეს მანქანა არ ვარგა, მოკლედ, როგორც ხედავთ. და ახლა მთავარია ის რომ აქ არ დაგმიჭირონ, უფასოდ არ დამიჭირონ მე ზომბებმა. და ჯანდაბა, ეს სწრაფი ზომბები უკვე გამოჩნდნენ, რამ არა უშავს. აი ხელწება აქ ავალ. აჰა, აქ ავედით და ესეც მოვიცილოთ ეხა. აჰა, სო, ეს მოვიცილეთ ეხა. იმედი ამის ხმაზე სხვა ზომბები არ მოვლენ. ნუ ერთი მოვიდა აი აქ, როგორც ხედავთ, მაგრამ არა უშავს. ეს მოვიცილეთ ძალიან მარტივად. აჰა, ესეც მოკლედ, ეს მანქანა არ ვარგა, ეს მანქანა არ ვარგა, ეს მანქანა არ ვარგა, ის მანქანა არ ვარგა. კარგი რა, არც ერთი როგორ არ ვარგა. ყველა მანქანა გაფუჭებული დამხვდა ახლა მე. დავიმაცლოთ, აბა აქით ნახოთ რა ხდება. თუ კი არის რაიმე იარაღი ან რაიმე მსგავსი, არა. არანაირი და აი აი აი. ველოსიპედი. ეს ვინდატო ახლა იქ. საინტერესოა და ხო კიდე სად უნდა წავიდეთ ახლა ჩვენ? ანუ მაღაზიის ქსელები უნდა გავძარცოთ ყველა იმისათვის რომ შევაგროვოთ რესურსები. აჰა, და ეხა საიდან ჩავიდი აქ? მე მგონი უკანა გზით მომიწევს ეხა დაბრუნება ისევ იქ და რაც ძალიან ეზარება. აჰა, მივაგენი ჩასასვლელს ძალიან მარტივად და მოდი ესენი მოვიცილოთ ჯერ. აჰა, აჰა და ერთი კიდე. აჰა, წავედით. წავედით და იმედი აქ რაიმე კიდე არ დამხვდება. აჰა, ესე ჩვენი ველოსიპედი. ველოსიპედიც დავითრიეთ მოკლედ, როგორც ხედავთ და გზა გვიჩვენებს, ანუ GPS-ი რომ უნდა წავიდეთ აი იქით. კარგი, არა უშავს, წავიდეთ იქით, არ არის პრობლემა. დიდი ალბათობით ახლა მე აქ. კარგი რა, მინდოდა მეთქვა რომ არ დავიმტრები თქო და ეგრევე დავილეცე სანამ მომას ვიტყოდი და კარგი. აჰა, ну ჩვენს ველოსიპედს საწვავი საერთოდ არ აქვს, რადგანაც ველოსიპედს საწვავი საერთოდ არ ჭირდება. ხო და მოკლედ მე მგონი კარგი ტრანსპორტი ვიშოვეთ ახლა ჩვენ გადასაადგილებლად. მე მგონი ძალიან კარგი არის, გამოსადეგი არის. ну იქიდან გამომდინარე რომ საწვავი საერთოდ არ ჭირდება და არ მოგვიწევს სადმე გზაში დატოვება მოკლედ ამისი. მაგრამ ისიც კარგი იქნებოდა ახლა რომ მანქანა მაშონინა და მოიცადე. იმედია ამაში საწვავი არის. იმედია. აჰა, საკმაოდ ბევრი არის, ნახეთ, 4-ზე არის. 4 და 6-ზე საწვავი და ძალიან გამიმართლა ახლა. ეს მოვიცილოთ, არ ჭირდება. მოკლედ ესენი, უნდა მოვაცილოთ ამ ტერიტორიას, რადგან შეიძლება შემოვყნენ ახლა მე ესენი მაღაზიაში და არ მაცადონ მოკლედ იქაურობის გამოტანა. აჰა, შევიდეთ აბა და სანამ ჩვენ აქ ვიქნებით, იმედია რომელიმე ზომბი არ დამატგება ახლა აქ და აჰა, ყველაფერი ჩავილაგეთ მოკლედ GBF-ში, ჩავილაგეთ ჩვენს ჩემოდანში და ხო, საკმაოდ ცოტა მაქვს, ანუ ის რა ქვია, წყლის რაოდენობა და ჯანდაბა ერთი მომადგა უკვე. კარგი რა. აჰა, აი ნახეთ, წყლის რაოდენობა საკმაოდ მცირე არის ახლა ჩვენი პერსონაჟის ორგანიზმში და გამომდინარე აქედან ახლა უნდა დავლიოთ ჩვენ წყალი. ჯანდაბაში არის ბარიერი, campfire, clean water. აჰა,
ერთი დავლიეთ, მოკლედ ერთი ბოთლი თუ რაც არის და ხაბარი მეორეც. კიდე. არა, ეს არ გვაქვს. და რა გვაქვს კიდე რომ შევჭამოთ ახლა ჩვენ. აჰა. შევჭამოთ კიდე. არ არის პრობლემა, მოკლედ. აჰა. ისე იგი, ყველაფერი შევივსეთ, როგორც ნახეთ. ჯანდაბა. ესენი ესე სწრაფად როგორ მიახლოვდებიან, აქ ვერ გავიგიან. როგორ გებულობენ ჩემს აქ ყოფნას. აქ არაფერი? არა, აქ არაფერი. აქაც არაფერი, აქაც არაფერი. მოკლედ, საბანკო ანგარიში ხა ჩვენ არ გვაინტერესებს და ჯანდაბა ორი ერთად. აჰა. კარგი, ესენიც მოვიშორეთ. ჯანდაბა მეგობრებო, შემოვიდა ორი ადამიანი, ორი ადამიანი კი არა და ზომბი. უკვე სამი? კარგი რა. ჯანდაბა. ეს ერთი, ეს მეორე, ეს მესამე და წავიდა აბა. გავასმევინოთ ახლა ჩვენ ამა ტვინები. აჰა. და სად არის ის ერთი ნაგავი? აჰა, ესეც მოვიშორეთ. მოკლედ, საკმაოდ ბევრი ისინი იყვნენ, ანუ როგორც ნახეთ ახლა ზომბები აქ მოსული. და აქ რა არის? აქ ითხარეს საერთოდ არა ვარ, ანუ ნამყოფი, საერთოდ არ ვარ შემონასვლელი ამ ტერიტორიაზე. კარგი, აქ საწყობი ყოფილა ჯანდაბა. რამდენი ხართ? აჰა. აჰა, აჰა. ჯანდაბა არ მომკვდარა. აჰა, ეხა ხომ მოკვდა. მე მგონი აქ კიდე ერთი შემოვა. ნუ მაინც დავათვალიეროთ ეხა ჩვენ ტერიტორია. არა. არავინ არ არის საერთოდ მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც ნახეთ და ხო, გავედით ეხა გარეთ. ჯანდაბა, კარგი რა. ნუ კიდე ერთი? აჰა, კიდე ერთი. არ არის მოკლედ პრობლემა ახლა ამათი განადგურება, რადგან ტყვია საკმაოდ ბევრი მაქვს და მხოლოდ ის არის ახლა ცუდი რომ იარაღები დავკარგე სიკვდილის გამო და ჯანდაბა, რამდენი ხართ? ნახეთ, ამბავი არიან. ვერ მოვიცილე მოკლედ. და თან ყველა მსუქანი რო არის და რაღაც ნახეთ. ჯანდაბა, რამდენი ტყვია დაუმაზე ახლა? აბა, კარგად მეყოლეთ ყველანი. კიდე ერთი, კარგი რა. აჰა. შემოვა ქალო. კარგი, ვსო, ყველანი მოვიცილე, მგონი. ნუ ერთი კიდე მოდის. რამდენი არიან ნახეთ? აჰა, მეგობრებო, ყველანი მოვიცილე უკვე. მედია, კიდე ვინმე არ შემოვა ახლა აქ სასაკლაო არის უკვე. კარგი რა. ნახეთ, რამდენი არიან. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. მოდი ახლა ჩვენ შევიდეთ ისევ აქ, შევიტყუოთ ესენი ამ ოთახში და ჯობია აი აქედან დაველოდო ახლა ამათ შემოსვლას და ნენელა ჩახოცო ყველა და შემდეგ უცებ გავიქცე. აჰა. ეს ერთი. ჯანდაბა. სორი. ჯანდაბა, სამი. ესე ხო ტყვიები დამეცლება, მაგრამ 920 ტყვია მაქვს და არა მგონია ესე მალე გამიმთავრდეს ტყვიების რაოდენობა. კარგი, ესე იგი, ესენიც მოვიცილეთ და კიდე ერთი შემოვა ახლა, მე მგონი? არა. საერთოდ არავინ არ შემოსულა. მათ მეტი და ჯანდაბა კიდე ერთი არის. რამდენი არიან ნახეთ უბრალოდ რა. ჯანდაბა, გამოვედი გარეთ და საკმაოდ, საკმაოდ კი არა და ძალიან ძლიერი წვიმა არის, ელჭექი და მთელი ამბები მოკლედ და ეხა ასეთ ამინჩი მე მჭირდება რაიმე მანქანა. რაიმე მანქანა მჭირდება სასწრაფოდ და იმედი ამას მაინც არ აუდის ბოლი. არა. იმედები გამისრულდა, ამასაც აუდის ბოლი. კარგი არ აუშავს და ჯანდაბა. აჰა. დაიწყო მოკლედ სწრაფი ზომბების ხანა. ნუ ძირითადად როგორც ისი ღამით გამოდიან ეს სწრაფი ზომბები და გამოხავთ მათ მთელი ჯარი და საწავიდე ხა რომ ანუ მოუცილდე ხა ამათ და თავი შევაფარო სადმე. მგონი კიდე მოსდევდა ერთი? არა. არავინ არ მოსდევდა და ეხა საით. მოდი გადარჩენილებთან წავალ, ჯობია. აჰა. აი ესე. ნუ გადარჩენილებს რაიმე იარაღები ექნებათ ან დანები ან ბეისბოლის ხელკეტები ან რაიმე მსგავსი მოკლედ. და სად არიან ეხა ეს ამდენი ზონდები? მოკლედ, ყვირიან და არიან ერთ ამბავში.
კვლავ კარგი ეგ არ მაინტერესებს, ეხა ისეც ძალიან. ეხა პირველ რიგში მჭირდება იარაღი, ნუ იარაღს ამათ ვერ წავართმევ, რადგან ტყვიები გაუთავდებათ, როგორც კი მე გამოვართმევ მათ ხელიდან, ანუ იარაღს და ჯობია ის იარაღები დაუტოვო და გამოვართვა რაიმე ისეთი, რაც ანუ მოკლედ რასაც არ აქვს ტყვია. აჰა, მოვედი და ესენი არია ქვემოთ. აუ, აქ ყოფილან. აჰა, გასაგებია, ყველანი არიან აქ. ის ერთი რატომ გაჩნდა ვერ გავი, ის ერთი გამოჩნდა ისევ, ნახეთ. უი, კიდე ერთი ყოფილა აქ. ვაიმე, რამდენი არიან ვეღარ გავიგე. ამას რა უჭირავს ხელში? მას იარაღი? ხო, მას იარაღი უჭირავს. მოიცადე, მოიცადე ერთი წამი. წავართვათ მოკლედ ეს ბეისბოლის კეტი, ამას არაფერში არ ჭირდება, ნახეთ რა ზგავს. ამას რა უჭირავს? არა, ეს არ ჭირდება. ეს იარაღი უჭირავს, ამაში ტყვია აღარ იქნება. და სწორედ ამიტომ ეხა მე ჩავალ ქვემოთ. აი ესე. ნუ ეს ხო ჩემიანი გახდა. ხო და ამის წამყვანაც მომიწევს ეხა მე. ნახეთ რა ხოში არის ეს. დავეჯახოთ აბა. აჰა. სად წავიდა? როგორ არევასებოთ ზომბები ნახეთ ჩემიანებს. და სად დავთქვა? ეხა მე კარავი. კარავი სად მავინდა ეხა ისეთ ადგილას, სადაც ანუ ზომბები არ იქნებიან. თორე იქამდე, ანუ სანამ ზომბები იქნებიან, იქამდე ძილი არ შემიძლია და სწორედ ამიტომ ეხა უნდა მივაგნო ისეთ ადგილს, სადაც შეიძლება კარავის დადგმა. ნუ აქ მანქანები არის ძალიან ბევრი და ნახოთ აბა. მე მგონი ეს მანქანები ყველა ვარგა. კი ბატონო? კი. ყველა მანქანა კარგი არის, მოკლედ აქ რაც აყენია. ნუ ესეც, ისიც. და კარგი, ანუ ამ სადგომთან ახლოს სადმე გავიკეთებ ეხა მე ჩემს საძინებელს, ესე რომ ვთქვათ. ნუ ეს მანქანები არ ვარგა, რადგან იქით-აქით არის მიყრილი და მე მგონი ეს კარგი არის, ხო? ნუ საკმაოდ ბევრი მანქანა არის აქ დაყენებული, რომლის გამოყენება შემიძლია ძალიან უპრობლემოდ, ხო? და მოდი ჯერ ავიდეთ აი ესე ზემოთ. უი, ფრანკლინის მანქანა. ფრანკლინის მანქანა საკრაუნდა. საინტერესოა, ეხა რო ფრანკლინი გამეჩითოს სადმე ზომბის სახით, საგამაგარი იქნება. რა ვერავედი, მოკლედ საფურავზე რა ჯანდავა არის, რაღაცა შენობა არის. კიდე ვერავედი. მე მგონი ხუთსართულიანი არის ა. თითქმის მივედი. თითქმის ავედი, კი ბატონო, კი ბატონო. ავედი როგორც იქნა საფურავზე და აქ ნუ მეგონა რომ რაიმე პატარა ოთახისავით კი არა და შენობასავით იქნებოდა, რომელიც დავდგავდი ეხა მე ჩემს იმას, რა ქვია, კარავს, მაგრამ არა, საერთოდაც არ ყოფილა ეგეთი არაფერი საერთოდ. და კარგი, ეხა ის გადამჩენია რომ აი იქიდან გადავხდი, ანუ ძალიან მიზიდავს ისეთი რაღაცები აქ რომ არის ეხა გადასახტომი და რატომაც არა გადავხდეთ, აბა გადავხდეთ და იმედი არ დავილეწები ეხა, თორე ის უეჭველად მოკვდება და მეც მიყვები ალბათ. ნუ ეხა არ დავიმკვრიდა. აჰა, კარგია. არ დავილეწე საერთოდ და ეხა უნდა მოძებნო და მოძებნო ის ადგილი. ეს ადგილი რა, ისეთი ადგილი, სადაც დავდგავ იმას, რა ქვია, ჩემს კარავს. ეგეთი ადგილი ეხა სად იქნება? აქ მე მგონი აი აქ. კარგი, მოდი წავიდეთ აი იქით. მე მგონი იქით თავისუფლად შევძლებთ აი მე შენობაზე ასვლას და იქ შემდეგ კარავის დადგმას. აჰა, ნახოთ აბა. შევიდეთ აქ სადმე ეზოში და თუ ექნება რომელიმე აპარტამენტს, ან ბინას, ის რა ქვია, კიბე რომ ავიდე სახურავზე. ნუ ეს რატომ დამყვება ვერ გავიგე, მაგრამ პრინციპში რა რატომ დამყვება, მე თვითონ ნოსკენი, რა ქვია, გადავაქციე ჩემს სახურადკი. სანგიო არის უცებ ამერია ეხა, სახურადკი არა და ჩემიანად, ანუ ავიყვანე და ჩანდავა. აქ ჩასასვლელი რატომ მეგონა? კარგი, დარჩი სანგო შენ მანდ. და სად არის ეხა რაიმე კიბე რომ ავიდე ამათ საფურავზე? ნუ ეგეთი არაფერი არ არის და მოდი ეხა მოკლედ ჩემს კარავს დავდგავ აი აქ სადმე. ხო, მოკლედ აი აქ დავდგავ ეხა სადმე ჩემს კარავს. სად არის ჩემი ტენტი? დადგმა არის ამითი, ესეც დავდგით და ეხა რა მჭირდება კიდე?
კემფაიერი მაქვსო? კი ბატონო. მოდი ეს კემფაიერი აი აქ დაუდგათ სადმე ახლოს. აი ეს. Ну, каргия. Ага, да. А, амити არის გონი ცივი? თუ ამიტი. А. Ану, შენი მტერი არის ახლოსო და არ შეიძლებაო ჯერ დაძინებაო. კარგი მოიცილოთ, მოდი ეს ჩემი მტერი. ვინ არის ეტა ახლა? А, ვინ არის რა? ზომბი იქნება ახლა ყველა შემთხვევაში, მაგრამ მაინც მაინტერესებს როგორ გამოიყურება. და ჯანდაბა რამ სიშორეზე ყოფილა. კარგი, არა უშავს, მოდი მოიცილოთ ახლა ეს ზომბი. სად არის ნახოთ? აი აქ არის. აჰა. წავედით. წავედით, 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 აბა. მოვასწროთ ხა ჩვენ კარავთან მისვლა და ჯანდაბა აქედან ვერანაირად ვერ გავალ. ჯანდაბა. კრუგის მორთმა მომიწევს და მე მგონი კრუგის მორთმა არც ისეთი კაი აზრი იყო ეხა. ნამდვილად არ იყო ეხა კარგი აზრი კრუგის მორთმა. აჰა. კარგი, ერთი დავაგდეთ, მაგრამ დანარჩენები ჯანდაბა, რამდენი არიან? ხამით განსაკუთრებით ბევრი არიან. აჰა, ესეც მოვიცილეთ. აა, და ისოში შევიდეთ ახლა. მედი აქ ზაში კიდე ვინმე არ გამომეკიდება. აჰა, ესეც მოვიცილოთ, მოდი. მოისა სადარი. ეს ხელს შემიშლის მე მოგლეთ. აქ, ანუ ტერიაო დამიწერს კიდე და კიდე ვეღარ დავიცინებ. აჰა. კარგი, ესეც მოვიშორეთ. აჰა, კარგი, ესეც მოვიშორეთ და საიდან შევედი? ახო, აი აქედან შევედი. და ვინ მომდევს ახლა უკან? აჰა, მივედი მეგობრებო თითქმის ჩემს სახლთან, კი არა და ჩემს კარავთან და ესენი აქ შემოყვებიან ვითომ? იმედია, ახლა მაინც შეძლებ დაძინებას აქ. აჰა. კი ბატონო, შევძელით, შევძელით მეგობრებო აქ დაძინება როგორც იქნა და ახლა ავიღოთ მოკლედ ესენი. აჰა. ავიღეთ მოკლედ ესენი და ეხა საით. გამოვედი მეგობრებო, როგორც იქნა გარეთ და ანუ ჩემი მოტოციკლი არის გონი აი აქ 1-3. 1-3 ვნახოთ მაინც. და ხო, ნუ ამაში ხედეთ ეს ისე აქ არის და თურმე გაჭედილა და მაგიტო ვერ ამოვიდა ზემოთ. კარგი. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოს დავასრულებ აი აქ, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. ანუ დღეს ისეთი არაფერი არ გამიკეთები ამ ზომბი აპოკალიფსის ვიდეოში. ხო და ხო, ანუ გავაკეთე მხოლოდ ერთი რამ, გავძარცვე მაღაზია, დავდგი კარავი, მოკლედ დავიძინე და შევაგროვე ის საჭირო რესურსები, რაც მოკლედ დამჭირდებოდა შემდეგი ვიდეოსის მოკლედ. ხო და ეხა რა უნდა ქნათ მოკლედ თქვენ თვითონაც იცით, უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, უნდა ავიღვანოთ 700 ლაიქზე მეტზე, რომ გამოვიდეს ახალი ეპიზოდი ზომბილენდის, ხო და ასევე არ დაგავიწყეთ, ვინც ახლები ხართ, არსი გამოიწეროთ არხი, დააჯიროთ სარისინ შანსი მისათვის, რომ არ გამოტოვოთ ჩემს მიერ ადვირთული თითოეული ვიდეო და ხო, ნუ მოკლედ ისა სურვილი გექნებათ კიდე გამოიწერეთ ჩემი მაი ვიდეო არხი, რომელიც ასევე ვიდეოს აღწერაში იქნება და მოდი აქ ავიდეთ, უცებ შეიძლება აქ ვიპოვო ისეთი რამ, რაც ანუ მეორე ვიდეოსის გამომადგება. Ну, ძირითადად აქ იჩითება ხოლმე იარაღები და მსგავსი რაღაცეები. წავედით, აბა. იმედია ეხაც ვიპოვნი. იმედია, იმედია. ა, არა. აქ ისეთი არაფერი არ არის. კარგი, მოდი ავიდეთ მეორე სართულზე. კი არა, და მეორეზე ვარ და ავიდეთ მესამეზე. აჰა. აქაც ამოვედით. ა, მაგრამ არა. აქაც საერთოდ არაფერი არ არის და კიდე ასასვლელი არის, კაი რა. კარგი, ავიდეთ ჯანდაბას კიდე. აჰა, აქაც ამოვედით, მაგრამ აქაც იგივე სიტუაცია მოკლედ. აქაც არაფერი არ დაგვდა და ნუ დარბი ხარ ეგრეს რაფად. ჯანდაბა, ეს ახლა დაამამდროს, მე სადღაც ჩავარდება. აი ახ ჩა. ხომ თქვი არა, დაამამდროსკო. კარგი, მოკლედ მეგობრებო, აქაც შევამოწმე ყველაფერი, როგორც ნახეთ, არაფერი არ არის ისეთი, რაც გამომადგებოდა. და წავიღებდი, ნუ პრინციპში საერთოდ არაფერი ყოფილა, გამომადგებოდა კი არა და ხო, ნუ მოკლედ. ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.